საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში აფხაზით ავადების ნიკოლოზ და ჩარლზ ჩხოტუების დარბაზი გაიხსნა. დარბაზში განთავსდა ჩხოტუების ცნობილი საგვარეულო საოჯახო არქივის მნიშვნელოვანი დოკუმენტები, ფოტოები და პირადი ნივთები, რომლებიც ესპანეთიდან ჩამოიტანეს. სპეციალურად ამ დღესთან დაკავშირებით საქართველოში ჩარლზ ჩხოტუას ოჯახის წევრები ჩამოვიდნენ. რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ მოახერხეთ და დავაინიცირეთ ის პროცესი, რომ ჩხოტუების ოჯახი, რომელიც წარმოადგენს ჩვენი აფხაზი სახელოვანი დიასპორის წარმომადგენლებს საზღვარგარეთ, ჩხოტუის ოჯახმა გადმოგვცა ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი არქივი. მე მინდა კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ყველა იმ უწყებას და პერსონალებს, ვინც იყო ჩართული ამ პროცესში, და განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ქალბატონ ელენა ჩხოტუას, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისათვის, რომ ჩვენ ის ანდერძი, რომელიც იყო დატოვებული ჩარლის მიერ, აღსრულებულიყო. მოხარული ვარ, რომ დღეს მასპინძლოთ მთელ ოჯახს ჩხოტუების, ამიტომ საგვარეულოს, რომლებიც ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში ცხოვრობენ. და სიმბოლურია ის, რომ კაბინეტის გახსნა დაემთხვა მნიშვნელოვან ღონისძიებას და დღეს, რომელიც არის 27 მაისი ქართული დიასპორის დღე. ჩვენ გადმოგვეცა ეს არქივი გარკვეული ხნის წინ. ძალიან დიდი როლი შეიტანეს ამაში აფხაზეთის მთავრობამ, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტრომ. ეს არქივი ამჟამად დამუშავების პროცესშია და აქ გაიხსნა გამოფენა. ჩარლზ ჩხოტუას ანდერძი იყო, რომ მისი ფერფლი იქნეს მიმოფნეული ასევე ვერის სასაფლაოზე. მამაშვილ ჩხოტუებს თავიანთი მოღვაწეობით მნიშვნელოვანი ფურცელი აქვს ჩაწერილი საქართველოს უახლეს ისტორიაში. შტამბეჭდავი იყო უფროსი ნიკოლოზ ჩხოტუას უკანასკნელი სურვილი, 1984 წელს სიკვდილის წინ ანდერძად დაბარებული. სხეული თუ არა, გული მაინც მიაბარეთ მშობლიურ მიწასო, რომელიც ოჯახმა წლების შემდეგ აუსრულა. მადლობა ყველას, ვინც ამ ყველაფერში თავისი წვლილი შეიტანა. მიხარია, რომ მოგვეცა შესაძლებლობა ავასრულოთ მათი დიდი ხნის ნატვრა. ეროვნულ ბიბლიოთეკას პირად ნივთებთან ერთად გადაეცა დოკუმენტები, რომლებიც ბევრ საინტერესო მოვლენებს ასახავს. ასევე ავასრულეთ ჩარლზ ჩხოტუას კიდევ ერთი სურვილი, მისი ფერფლი სამშობლოში, ვერის სასაფლაოზე დაიკრძალება. დღეს კი ჩარლზ ჩხოტუას ფერფლიც მისი ანდერძის თანახმად თბილისში, მამის გულთან, ვერის სასაფლაოზე დაკრძალეს. ჩხოტუების საარქივო მასალების საქართველოში ჩამოტანა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, საქართველოს ეროვნული ბიბლიოთეკისა და საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთობლივი ორგანიზებით პროექტის აფხაზური არქივების ფარგლებში განხორციელდა.